ტაქტიკა მძინვარებს საქართველოს ერთდროულად სამ რეგიონში: იმერეთი, შიდა ქართლი, აჭარა. მეწყერმა ხულოში სხალთის ხეობაში ხიდი წაიღო, აღარც გზა არის. მოხდა ადგილობრივების ევაკუაცია. 35 ოჯახი გაყვანილია უსაფრთხო ადგილას. მიწისმასა ჩამოწვა სოფელ სხალთაში, წაბლანაში და ყინჩაურში. მეწყრული პროცესები ღამის 2 საათზე დაიწყო და მთელი ღამის განმავლობაში გრძელდებოდა. ვერი ამტკიცებს, რომ მოქალაქეებს საფრთხე არ ემუქრებათ. Ღამის 2 საათი იყო, როცა გავიგეთ ხმაური. რაღაც ყლიაცის ხმა, ხეები მოდის იქეთ, რა ვიცი, შეგვეში და ოფორია ხით. Алло. გამოვიქეთ ციტაში შველი, თანაც აღარ მაცხია ნორმალურად. Рами ძილში 3-ის ნახევარი იქნებოდა ძილში ხმა გავიგეთ. დიდი ხმაურის ხმა და გამოვედი შეშინებული. Танზე ერთი რაღაცა გვეცვა იმით. ხალათებით, ნასკებით იმით და შეშინებული სკოლაში შევაფარეთ თავი. მე მეზობელმა შეგვიფარა წადმეყვანა. გადაკეტილი არის სკოლის გზაც. დღეს სკოლაში ვერ მოხვდა მისულა ბავშვების და ერთ მასწავლებლის, იმიტომ რომ სოფლის გადაიკეტა. რამოდენიმე სახლი იყო სტიქიის ქვეშ, თვითონ მეწყერი საიდანაც ჩამოწვა, სახლის გვერდით ჩაიარა. ყინჩაურიდან სხვა სოფლებთან დაკავშირება ვერ ხდება. ცენტრალური გზა არის გადაკეტილი. ანუ ეხლა რო მოგვინდეს ხიხაძირში წასვლა და სადმე სხვა სოფელში და ავადმყოფის გამოყვანა ვერ მოხერხდება ვერანაირად, იმიტომ რომ ცენტრალური გზა არის ჩაკეტილი. მდინარისპირა ცხოვრობთ ჩვენც და თუ გაგრძელდება მეწყრული პროცესები და ძალიან დიდი მაწყვერი იქნება და რომელიც ჩაკეტავს მდინარეს, რა თქმა უნდა განმეორდება. ერთხელ წაბლანა რო ჩამოვიდა, გორა რო ჩამოვიდა, ის კიდევ სიტუაცია იქნება, რომ დაიმეწყრება მთლიანი ტერიტორიები. საფრთხე ემუქრება აქ მოსახლეობას. ღამის 2 საათის აქეთ ეს ამბავი ხდება, მერი აქ იყო, მისი მოადგილე სამაშველო სამსახური, პოლიცია, ყველანი აქ არიან, ავიც, მაგრამ ფიზიკურად რაიმე სამუშაოების ჩატარება ამ ეტაპზე შეუძლებელია. სოფელ ყინჩაურში დარიკო ცეცხლაძისა და ლევან შაინიძის საცხოვრებელი სახლების მიმდებარედ მეწყერი განვითარდა. მეწყრული პროცესები ღამის 2 საათიდან დაიწყო და მთელი ღამის განმავლობაში გრძელდებოდა. უბედური შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. მეწყრული კერის არეალში მცხოვრები ოჯახების გაყვანა დროულად მოხერხდა უსაფრთხო ადგილას. მეწყერმა დააზიანა სოფელ ყინჩაურში არსებული სამანქანო ხიდი და მიმდებარე ტერიტორია. ამავდროულად აღნიშნულ მონაკვეთზე საავტომობილო მოძრაობა შეზღუდულია. მოძრაობის აღდგენის მიზნით მალე დაიწყება საჭირო ღონისძიებები. ამ დროისთვის მუნიციპალიტეტი ეს მასშტაბით სხვადასხვა სტიქიური კერებიდან 35 ოჯახია გაყვანილი უსაფრთხო ადგილას.